გადავიდეთ სხვა თემაზე. Სანდრო, მაინტერესებს შენ თუ გიფიქრია სოფელში ცხოვრებაზე. Მიფიქრია მქონდეს ჩემი მიწა, რომელსაც გავამუშავებ და სოფლის მეურნეობის კუთხით, ასე ვთქვათ, საკუთარ ჭიას გავახარე. Საინტერესო ideea, სხვათა შორის ჩვენ ეს კითხვა ჩვენს მაყურებელსაც დაუსვით კურიერი პიესის Facebook გვერდზე, რომელსაც ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა. Თითქმის ყველა კომენტარში იწერებოდა, რომ დიდი სიამოვნებით წავიდოდნენ სოფელში საცხოვრებლად სასოფლო სამეურნეო საქმიანობისთვის. Სახელმწიფო პროგრამა აწარმოებს საქართველოში, რომლის მიზანია ქვეყანაში მეწარმეობის განვითარება და მხარდაჭერა მოქალაქეებს პროექტების დაფინანსებას თავაზობს. 2015-2022 წლებში 8,239 პროექტი დაფინანსდა. Მიკროგრანტების ხელშემწყობი პროგრამის ფარგლებში 21,021 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა მათთვის, ვისაც ქალაქიდან შორს ცხოვრება და საკუთარ მიკრობიზნესის წარმოწყება სურს. წარმატებული ბიზნეს ისტორიები სალომე ბოკუჩავას და ნიკა ურუშაძის სიუჟეტში. ჩემი საცხოვრებელი არის აქ. Titoul ტოტი გერძახის გრძნობ რო სჭირდები აქაურობა სჭირდები ეს ადგილი 2008 წელს რუსულმა არმიამ დაბომბა და მიწასთან გაასწორა დავით გელუტაშვილის ომის ისასტიკე არ ავიწყდება 2008 წელს ეს ნაწილი დაიბომბა არ გამიმხელია ჩემი ოჯახის წევრებისთვის რომ ის შიში რაც ამ შენებლობის დროს მქონდა, რა მოხდებოდა თუ კიდევ დაიწყებოდა ესეთი ომი და აი ამ ამდენ ნაწვალებს ნაშრომს ერთ წამში შეიძლებოდა რომ დაგვეკარგა. წინაპრებს ეკუთვნოდა ეს ტერიტორია და ძნელია რომ მიატოვო. მაგრამ მაინც აღმოაჩნდა ძალა, ყველაფერი ახლიდან დაიწყო. Და ჩემს პატარა დროშას შეამჩნევდით. Omidan 14 წლის შემდეგ იქ სადაც ჭურვები ცვიოდა ახლა 10 სახეობის ვაშლი და სხვადასხვა ხილი ხარობს. Მოსავლის აღების შემდეგ კი ჩირებს ფრუტერაში ამზადებენ. ის ვინც მართულხართებს არ შეუშინდა საოკუპაციო ხასთან გააკეთა საწარმო. Დაასაქმა ადგილობრივები და თანამედროვე ტექნოლოგიებით ჩირის დამზადება დაიწყო. Თითოეული კაპიკის მოგროვებას შრომა სჭირდება. Tumcev ცდილობ რომ გავაცნო მომხმარებელს ბრენდი ფრუტერა. Ყოველთვის მინდოდა შემექმნა რაიმე ხარისხიანი, კარგი პროდუქტი, რომელიც სასარგებლო იქნებოდა ჯანმრთელობისთვის. Და მქონი საუკეთესო გზას მივაგენია. Ზანდურის სახლის დიასახლის სოფელში ყველა იცნობს. Ის ღვირიშს არასდროს ტოვებს და ოჯახის ტრადიციებს აგრძელებს. Სტუმრებს მათ თვალწინ დაკრეფილი ხილით უმასპინძლდება. Ამავე ხილით აქ მზადდება ჩირი, ღვინო და მურაბები. Ვაშლის ხეივანთან ახლოს კი ფუტკრები ყვავილის ნექტარს აგროვებენ. Დიასახლისი ფუტკრის 50 ოჯახს უვლის. Სიყვარული გვაძლევინებს, რომ ვთქვათ, ასე აქაურობის ბეღურები ვითვართ. Ვერ ვტოვებთ აქაურობას. Ჩემთვის უსაყვარლესი საქმე ფუტკართან მუშაობა. Ეს განტვირთვაც არის და მაბედნიერებს კიდეც. Ჩემი ძირითადი მოტივაცია აი საქმის დაწყების სიყვარული იყო. Მიყვარს აქაურობა ცოტა ზედმეტადაც კი. Ლეჩხუმელი ქალი დილას 7 საათზე იწყებს. Სოფელში სხვანაირად წარმოუდგენელია. Უვლის ოჯალეშს, ალადასტურს და ცოლიკაურის ყურძენს. ყურძნის კრეფას დაწურვა და ღვინის დავარგება მოყვება. ახლად გაკეთებულ მარანში თანამედროვე ტექნოლოგიებით. წელიწადში 1500 ბოთლი ცოლიკაური, ალადასტური, ოჯალეში და თეთრა ისხმება, რომელიც ამავე სოფელში ისმევა. Пират კოლექციებს შორის არის პიტნის ჭაჭა, ლიმონჩელო, ვარდისა და საშობაო ლიქიორი. Მარანი რომ გავაკეთეთ, აქ ჩემი ძირითადი პრიორიტეტი იყო, რომ ეს ლეჩხუმური სისადავე შემენარჩუნებინა სილამაზე, აი გადაპრანჭული ზედმეტად არ ყოფილიყო და ნაწილობრივ გამომივიდა კიდეც. Და ეს მრავალფეროვნება მაძლევს იმის საშუალებას, რომ სტუმრებისთვის სასიამოვნო გარემო შევქმნა. ოზურგეთის რაიონი, სოფელი წითელმთა, გომის მთის ძირში, ეკოსახლი, კომლის დიასახლისი და ჩვენი მასპინძელი ლიკა მეგრელაძე ჭიშკართან გველის.
აკმოსულ სტუმარს შეუძლია რომ გურიას ისე გაეცნოს რომ ეზოდან გადასვლა არც მოუწიოს. ლიკამ თბილისი 2020 წელს მიატოვა და გურიაში მშობლების დანატოვარ სახლში დაბრუნება გადაწყვიტა. სახელი კომლის სპეციალურად შეარჩია ადგილის სადაც კომლი ზამთარ ზაფხულ ამოდის. მიხვდი რომ არასოდეს აღარ იქნებოდა ცხოვრება ისეთი პანდემიის შემდეგ როგორიც მანამდე იყო და უკვე მткиცეთ მივიღე გადაწყვეტილება რომ აი ეს ყველანაირი კავშირი გამეწყვიტა დედაქალაქთან. ყველა კუთხეში ჭილოფის ქუდი კიდია. ჯაღის ნაცვლად ჩამოკიდებულია გიდელი. ძველ საკიძზე გვხვდება დეკორატიული გოგრისგან დამზადებული ორშიმი. წინაპრებისგან შემორჩენილი აკვანი ფოტოსურათები წარსულიდან. ძველ 1907 წლით დათარიღებულ ოდაში შემორჩენილი ბუხარი და კარის საკეტიც კი ადგილზე ჩასულ დამსვენებელს წარსულში მოგზაურობის საშუალებას აძლევს. Soplat qopna upro gemrieli rom iqos, sanam turisti Odashi gantavsebul nivtebs atvalierebs, diasakhlisi gastronomiuli turistvis emzadeba. Suprazze qvela traditsiuli kerdzi khvdeba, tumtsa sapatio adgili qovltvis gurul ghvezels ukavia. This is gurian ghvezeli. Gurul ghvezels shobas da gansakutrebuli stumrebistvis amzadebe. Წარსულში მოგზაურობის გარდა სტუმრებს ნავით გასეირნება, მოგზაურობა ბამბუკის ტყესა და ხეხილის ბაღებში შეუძლიათ. ლიკა მეგრელაძე ცდილობს სტუმრებს სოფელი უფრო შეაყვაროს. ეს კასრი ერთადერთია მთელ საქართველოში, სადაც ვიზიტორს ღვინის ნაცვლად საწოლი და მოსასვენებელი ადგილი ხვდება. პოპულარული გახდა უცებ და რამდენი მსურველი იყო აქ დარჩენის. ყოველას კასში უნდა მოსწონთ, კომფორტულია, თან უცხოა და შემდეგი სეზონისთვის მოვაწყობთ უკვე დამატებით კასებს, უკვე პრობლემა არ იქნება, არა მე დავწვევი კასში და არა მე. მათთვის, ვისაც საკუთარი ბიზნესის ნულიდან დაწყება ან არსებულის გაუმჯობესება უნდა, სპეციალური მიკროგრანტები არსებობს. სააგენტომ აწარმოა საქართველოში მიკრო და მცირე მეწარმეების ხელშემწყობის საგრანტო პროგრამების ფარგლებში 2015-22 წლებში 8229 პროექტი დააფინანსა. ბენეფიციარებს შორის 4798 ქალია. ჯამურმა ინვესტიციამ 117 მილიონ ლარზე მეტი შეადგინა. მიკროგრანტების ხელშემწყობი პროგრამის ფარგლებში 21021 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. ჩვენ მიკრომეწარმეებს ვთილობთ, მიუცეთ ყველა უნარი, რომ ძალიან მალე გახდნენ ისინი მცირე და საშუალო მეწარმეები, ოღონდ უნდა ვთქვათ, რომ ეს ძალიან რთული და ხანგრძლივი პროცესი არის, მაგრამ საბოლოო ჯამში ვირებთ მიკრომეწარმეიდან მდგრად ბიზნესს. გიფიქრია სოფელში ცხოვრება. იქ დაბრუნებული ადამიანები ცხოვრებას ახლიდან იწყებენ. ყველა თან ხვდება, რომ წარმატებული ადამიანი საიდუმლო მოცემულ შანსთან ერთად საკუთარი მიწის სიყვარული, ერთი იდეა და შედეგის მისაღწევად და უღალავი შრომაა.